მინდა შევეხოთ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანების თემასაც, რომელთათვისაც ქალაქის ინფრასტრუქტურა არ არის მთლად შესაბამისი გამომდინარე საჭიროებებიდან. მაგალითად, რომ მოიყვანოთ იქ, სადაც რკინის ხიდები დამონტაჟდა, ეტლით მოსიარულე ადამიანისთვის შეუძლებელია მეორე მხარეს გადასვლა. თვითონ ტრანსპორტის პრობლემაც არსებობს, შენობების ადაპტირებულობის, მათ შორის სასწავლებლების, რაც დამეთანხმებით ალბათ, რომ მნიშვნელოვანი პრობლემაა. რას აკეთებს მერია ამ ადამიანების პრობლემის გადასაჭრელად? ეს ისეთ საკითხია, ძალიან ფაქიზი, კომპლექსური, ამავდროულად ყოფაცხოვრების იმდენად ყველასფეროს შეიძლება შეეხოს, იმიტომ რომ ცოცხალ ადამიანებზე საუბრობთ, რომელიც თავისი მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდული უნარები აქვს, შეიძლება ცხოვრების ნებისმიერ მონაკვეთში, ნებისმიერ სიტუაციაში აღმოჩნდეს და შესაბამისად ყველა სფეროში ჭირდება ადაპტაცია, ყველა სფეროს და ყველა ინფრასტრუქტურას და საბოლოო ჯამში უფრო ჩემის აზრით სოციალური და მენტალური ადაპტაცია გვჭირდება ჩვენ, რომ ვიაზროვნოთ ისე, რომ გახსნილი ვიყოთ საზოგადოების ამ ნაწილის მიმართ. აქაც საბჭოთა სტერეოტიპი მოდის, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში პოლიტიკის დონეზე იყო ეს აყვანილი, რომ ესეთი ხალხი უნდა იჯდნენ სახლში. და შესაბამისად არანაირი ინფრასტრუქტურა ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე არ არის მორგებული უნარშეზღუდულ ადამიანებზე, აბსოლუტურად არაფერი. აი მოდი თავი დავანებოთ ეხლანდელ სისტემას, დავიღოთ იგივე მეტროპოლიტენიდან დაწყებული და დამთავრებული შენობები, რომელიც ჩენდებოდა, ხომ? ხა 2013 თბილისის აშენებულია საბჭოთა პერიოდში. იმაზეც კი, რა ქვია, გასვენებაზე და პიანინოზე იყო მორგებული. აი დიდი ლიფტები რო იყო კორპუსებში და უნარშეზღუდულზე არ იყო მორგებული. იმიტომ რომ ის საფეხური რაღაც 5 თუ 10 საფეხური სანამ ლიფტამდე მიდიოდი, ეს იყო, რა ქვია, პანდუსი არ ქონდა. ამიტომ ეს თქვა ტრანსფორმაცია ძალიან რთულია, ადვილი არ არის. პირველი რაც ჩვენ გავაკეთეთ არის, რომ ყველა ახალ შენებლობაში სავალდებულო წესი ჩაიდო ანალოგიური პანდუსების არსებობა. რომ ახალი მშენებლობები მაინც ამ სტანდარტზე იყოს მორგებული. თუმცა ი ხანდახან ვარ, ესე ვთქვათ, უცნაურობას ვარ, რაღაცნაირი შინაგანი წინააღმდეგობა აქვს მშენებელს ამის მიმართ. და ხშირ შემთხვევაში არაკეთებელი მერე დაჯარიმდება, მერე ძალით აკეთებს. ანალოგიურად ხა ძველი შენობებია, სკოლებია, ბაღებია, არაფერი არ არის მორგებული ამაზე. მეორე გზის პროექტები რო კეთდება, ყველგან შესაბამისად მაქსიმალურად ვთვლით, რომ ეს გასაკეთებელი ის იყოს, ანუ პანდუსი, რომელიც ალ. ეხლა ხდება ასევე იდენტიფიცირება სამანქანო სადგომებზე, თითო-თითო ადგილი ან ორი ადგილი მის მიხედვით, სადაც დახაზული არის და უნდა დადგეს. თუმცა ამის ადმინისტრირებაც ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ჯერჯერობით ეფექტურად ვერ ხორციელდება. ამიტომ მუდმივი, ესე ვთქვათ, წინააღმდეგობის რეჟიმში ელემენტარული საკითხი თითქოს სადღეგრძელოს დონეზე ყველანი თან ხვდებით, რომ ეს საკითხი არის ფაქიზი, ყველამ უნდა მივხედოთ, მაგრამ მუდმივი წინააღმდეგობის, ესე ვთქვათ, რეჟიმში ხდება თითქოს და ძალიან ელემენტარული და ტრივიალური რაღაცის დამკვიდრება. და აი აქაც მე მგონია, რომ არის ჩვენი საზოგადოების, ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური ტრანსფორმაცია ხდება, თან ვიცით რომ უნდა გავაკეთოთ, მაგრამ თან რაღაცა, აი ეს საბჭოთა ჰომო სოვიეტიკუსის მომენტი მუშაობს, რომ ეს ხალხი ჩვენ გვერდით არ უნდა იყოს. ხატია, რომ აქ არ უნდა დააყენო მანქანა, იმიტომ რომ აქ არის, ასე ვთქვათ, უნარშეზღუდული ადამიანისთვის არის განკუთვნილი, მივა დააყენებს. და არა იმიტომ რომ ვერ დაინახა. რაც შეეხება გადასასვლელებს, გვენი ლიფტების გაკეთება იგეგმებოდა. რაც შეეხება გადასასვლელებს, ამ კონსტრუქციაზე შეუძლებელია ლიფტი დააყენო. ისევ როგორც ძალიან რთული და მეორე მოულამისი შეუძლებელია პრაქტიკულად და ძალიან ძვირია ამ კონსტრუქციებს. ამიტომ შესაბამისი, ესე ვთქვათ, ღარები გაკეთდა, სადაც შეიძლება
ადამიანე ასე ვთქვათ ეტლით ეტლით ავიდა. ხიდებზე არის ჩანთის გადასატანი, ხო? კინის ხიდებზე. იმიტომ რომ ეტლით იქ შეუძლებელია. არა, შესაბამისი ღარებია ბორბლებისთვის გაკეთებული. ხო, ჩატარდა ექსპერიმენტი და ის ერთ კონკრეტულ შემთხვევაში, ძირთან შემთხვევაში შესაძლებელია, თუმცა ახლა საბჭოთა პერიოდი რა ვიღოთ, ერთადერთი რაც მაშინ გააკეთდა იყო ის, რომ კინის ხიდებს გულისხმობ მე. მიწის ქვეშა გადასასვლელებშიც ეგრე იყო, ის იყო რელსებივით იყო გაკეთებული, რომელთაც კი, რამდენიმე ადგილას ახაც არის შემორჩენილი. ლიფტები ამ კონსტრუქციაზე ძართული დასაყენებელია და მის შენახვა პრაქტიკულად შეძლო. დააყენო ლიფტი, რომელიც ურთოში აღარ იმუშავებს. ეს არასწორია. ამიტომ სხვადასხვა მეთოდებზე მუშაობთ იმისათვის, რომ ეფექტური იყოს და არ იყოს ძვირი, ძვირი და შესაბამისად გაკეთება, იმიტომ რომ აი ესეთ საზოგადოებრივ ადგილებში ყველგან დაახლოებით ეგარ დამონტაჟო ერთი 500-600 ლიფტი და ამას მოუარო ჩვენ პირობებში თან ეგეთ კონსტრუქციებზე პრაქტიკულად შეუძლებელია, ამიტომ სხვადასხვა მეთოდებია საჭირო იმისათვის, რომ ასე ვთქვათ უფრო ეფექტურად განხორციელდეს აი ეს კონკრეტული მომენტი გზაზე გადასვლის ის. სამწუხაროდ ეს ამ კონსტრუქციებზე შეუძლებელია. ტრანსპორტს რაც შეეხება, როგორც ვთქვით, 40 ავტობუსი იქნა შემოყვანილი. ეს ავტობუსები დადის, მაგრამ ახაც პრობლემა ის არის, ჩვეულებრივი რეისის ავტობუსია. შესაბამისად აქედან გამომდინარე ხა არა მგონი რომ ადამიანი ამ შემთხვევაში უნდა შეზღუდული იმ კონკრეტულს დაელოდება, როდის მოვა ის ავტობუსი, თუმცა იმათ მიმანიშნებლები აქვს, რომ ადაპტირებული ავტობუსია. თვითონ პანდუსის დამაგრებაც მგონი მძღოლს უწევს, უნდა გადმოვიდეს, ვიღაც უნდა დაეხმაროს. მძღოლს ყოველ სხვა თანაშემწე, ეს ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ როგორც წესი, როგორც წესი, იშვიათად ხდება, რომ ასე ვთქვათ, ელოდება ესე ადამიანი იმ კონკრეტულად, რომ არიცი რეისზე შეიძლება ხუთი ავტობუსი გამოტოვება მოგიწევს და მეექვსეს და ამიტომ სხვა. არა, ეს სისტემა ჩვეულებრივად დადეს, კი, გადანაწილებულია სხვადასხვა იმუნზე. იმიტომ რომ ეხსე სხვა არის, რომ კომპაქტურად ამ რაიონში ცხოვრობს, იმიტომ ეს ყველა რაიონს თანაბრად ეხება. ამიტომ ესე ადვილი ლოჯისტიკურად დაალაგო, ეს თემა არ არის. საკმაოდ რთულია. თუმცა აუცილებელია მე გეთანხმებით და სხვადასხვა დონორებთანაც მუშაობთ, რომ მაქსიმალურად ისა. თუმცა ყველაზე პრობლემა მაინც საბოლოო ჯამში შენობები. შენობებია. 90% შენობების არ არის ადაპტირებული. მეორე, იგივე ლიფტების თემა, ხო? ჩვენ ახლა იგივე პროგრამა როცა გვაქვს ამ ლიფტების შეკეთების თანადაფინანსებით ან განვადებით დაფინანსებით, პირველ პრიორიტეტს ვანიჭებთ ხოლმე ისეთ სადარბაზოებს, სადაც უნარშეზღუდული ადამიანი ცხოვრობს. იმიტომ რომ თუ ლიფტი არ არის, აქვევით რაც გინდა მოაწყე, როგორც გინდა მოაწყე, ადამიანი თუ ერთ ჩამოვიდა, მე იქ გარეთ მეთმეტეს ვერ გან. პირველი მონაკვეთია მთავარი. პირველი მონაკვეთი. სახლიდან გამოვიდა საკუთარ ეზოში. მეორე უკვე სხვა დანარჩენი, ანუ ამ პირველ მონაკვეთშიც ჩვენ ეს გვიდებს, რომ პირველი პრიორიტეტი არის უნარშეზღუდული.